მოგესალმებით, ეს არის პოდკასტი აბრაგანი, რომელიც რაგვის მოყოლებმა, შექმნით რაგვის მოყოლებისთვის. Ну, ბოლო პერიოდში ჰქონდა განსხვავებული პოდკასტები, სხვათა ჩავწერეთ სტუმრები, ლევონ ობულაძე, შემდეგ ზურაბ მონაშვილი, ახლა დღეს სტუმრები დაუბრუნდებით ჩვენ ძველ სტუდიას, ხო, სტანდარტული სტუდიას. სამ გიყვარს ეს სტუდია და ეს ფორმატიც ჩვენ, მაგრამ გულშემატკივრების და მსმენელების ნაწილს ეს რაღაცა ინტერვიუები ურჩევნია და ჩვენ ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებთ ხომ ინტერვიუებისგან და ბევრს ვწავლობთ და ჩვენთვისაც რაღაცა საინტერესოა ძალიან თან. ხო, უბრალოდ ეს არის რომ რაღაც სუ ეგეთ ფორმატს ვერ ვახერხებთ, იმიტომ რომ თან ზოგადად ჩვენი პოდკასტის სტილი ეგ არ არის რომ მარტო მაგ ფორმატით გავმართოთ, იმიტომ რომ ჩვენი აზრის გამოთქმაც გვინდა და მეორე ალბათ ის რომ თან ეს ვიდეო ანუ შეხვედრების სტუმრებთან დაორგანიზება და პლუს ცოტა მეტი ზალის ხომ შეადება ჭირდება და არ არის მარტივი თან ხა საინტერესო სტუმრების პონა და თანხმებას არ არის მარტივი და როცა შევძლებთ გვექნება ხოლმე, იმიტომ რომ ორივემ ობოლაძემას და მონაშვილის ეპიზოდმაც ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა და ეხლა ცოტა ხანი მე და სერგო აგვიტანეთ და მე ვინმე გასტი ვარ და ხო მე ვეცდები თანუ ბევრი საინტერესო რაღაც ვნახოთ არის ხო რაღაც იდეები გვაქვს და ვნახოთ თან ისეთი იყოს როგორც თქვა აი ინფორმაციის მომცემი არა მარტო მაყურებლისთვის ჩვენც ძალიან ბევრი გავიგეთ ამ ორი სტუმრისგან ხო ძალიან ორივესთან ძალიან მომეწონა ინტერვიურეობა თუ რა გავაკეთეთ არცმან ორივეს მოსმენა ძალიან მომეწონა იმიტომ რომ ბევრი საინტერესო დეტალზე ელაპარაკეს ზოგზე თანხმები ზოგზე არის თანხმები მაგრამ რასაც შიგნიდან როგორ ხედავთ თან ორივე არის მართლა რაგბის მოყვარული ეგეთყობა. სუ თვითონ უნდა განვითარება და სუ რაღაცებს სწავლობენ. აი ეგ ლაპარაკში კარგად ეთყობათ და სასიამოვნო გაკურებული დავრჩი მიუხედავად იმისა, რომ ვიცოდი, რომ ორივე მართლა კაი პროფესიონალი იყო რა და თან ანუ ხა ეს თვითონ პოდკასტი კი ყველა მოისმინა, რაც იყო ვიდეოში, მაგრამ პოდკასტ ამ დედა პოდკასტის მე რასაუბარიც არის ხოლმე კიდე ცალკე მარგალიტია რომელსაც ნო ხო ჩვენს ვერ ვიტყვის ესე იმიტომ რომ რაღაც ნაწილი აღარ გავს მაგრამ იქაც რაგბებზე რაღაცა კიდე უფრო შინაურ საკითხებს და რაღაცებს უფრო თავისუფლადმის ხოლმე საუბარი და ეს ჩვენთვისაც ძალიან რაღაც საინტერესო ფორმატია კარგი დაუბრუნდეთ ესე იგი თავის საკითხებს თავის თემა იქნება ეს თქვა დიდი ათიში და ჩემპიონატი ჯერ განვიხილავთ აია ყოჩების ნახევარფინალს ხოლმე შემდეგ უკვე პატარა პრევიუს გავაკეთებთ და ბოლოს ალბათ შევეხებით რაღაც ესე ზოგად პატარა თემებს ხო და მოკლედ იმასაც შეგვიძლია შევეხოთ თუ არის იყოჩებს და ლელო აი ეს პირველ თამაშს იმიტომ რომ ეგ პოდკასტი ვერ ჩავწერეთ ასე ვთქვათ და ამიტომ მოკლედ მაგას შეგვიძლია შევეხოთ რა კი ბატონო მოკლედ ლელო ყოჩები იყო ნახევარფინალი ძალიან დაძაბული დრამატული მე გქონდა დამატებითი დრო ძალიან დიდი ხანია დიდად ხო მე кай ხანი არ მინდა ა მე მახსოვს 2000 წელს იყო კი ბატონო ზამთარი მე თვითონ მახსოვს ერთხელ მაგრამ დამატებითი დრო ხო მგონი მაგრამ თავს ვერ დავდებ რა არ მახსენდება სხვათა შორის დამატებით რაი. ხო 2000 წელს რო იყო ნაღლასმასოს ყოჩები ლოკომოტივი და იქ ლოკომოტივა მოიგო. ხო და ნუ ეხაც ყოჩებისთვის წარუმატებელი გამოდგა. 22-19 მოიგო ლელონ სუ სამი ქულით ძალიან დაძაბულ თამაში რა. სიმართლე გითხრაი, რომ შეხედავდი ამ დასაწყის, ხო, იმდენად მოსაწყენი დასაწყისი გამოვიდა, რომ ეგრო ეგი კლავდა მუღამსყურებისას, მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში ბევრი კარგი მომენტი იყო მაინც და ნუ თამაში დასასრული ძალიან კარგი გამოვიდა რა, დრამატული და კომენტატორებსაც გეტყობოდათ შესაბამისი ეს ვთქვათ აღტყაცა. ხო, ანუ თავარი არის რა იყო, ანუ იქ ხოჩემა დაიწყო ტაქტიკურად კარგად ითამაშა ძალიან ის პირველი ტაიმი, როგორც სხვათა შორის ძინა ორ თამაში არესთან და ბათუმთან ეს ფეხი. აი არესთან ზუსტად ეგ იყო რომ ტაქტიკურად მაგრაჯობეს ფეხით თამაში რაღაცა ყოჩები პლეიოფებში შეიკრა თელი სეზონი რაღაცა გაფანტულობა და არეულობა ჰქონდათ ეს პლეიოფებში აღარ ეთყობოდათ არანაირად და ამ თამაშიც იგივენაირად კონცენტრირებული და მზად გამოვიდნენ რა. კი, კარგად უტყეს ფეხი, თავის მიზანს მიაღწია, შეცდომებს დაიჭირეს, მე ლელო გაქვითა, მაგრამ მოიგეს ასე ვთქვათ პირველ ტაიმში, მაგრამ მეორე უკვე მეორე ტაიმში უკვე მეორე ტაიმიდან ჰქონდა ლელოს უკვე შეჩევი უპირატესობა, მაგრამ აი რაღაცა საოცარია კონჩეტევებით რაღაცა აი მოულოდნელად მაინც რაღაცა არ გაწყდნენ და რაღაცაა მოახერხეს თამაში დაბრუნება და მეტიც იქ რო საერთოდ ჭიჭინანს არ ჩამოვარდნო და ის ხო იმიდან ბურთი მოგება შეიძლება გარბისის რაღაცა დაემატა გარბისის დაემატა ბოლწუთებზე ხა ნუ იაღლიშია რა თქმა უნდა ეგეთი რამე ხო ხა ეგ ყოჩებს ეგ არ გამომართლათ რომ მალაღურაძეს ადრე მოუწია გასვლა რა თქმა უნდა არ დაიღალა აბა მომიყვდა იჩანდა რომ ის ვეღარ მოძრაობს და მე ჩხაიძეს დაემტრო და მგონი მეორე დამწყვლად და ეგ იყო იმიტომ რომ თამაში ეგ ურტყავდა და კარში ვინ დაარტყავნა არ ვიცი ჩხაიძე ბოლსკენ დაემტრო პრო მან ის დაემტრო რა ქვია 15 დაემტრო 15 დაემტროთ მე მალაღურძე დაემტრო და დამატებით აი მებამდე დაემტრო კიდე ჩხაიძე ხო, ანუ ეგ ხა ჩხაიძე და მალაღურაძე არიან ჩემთვის მაინც რაღაც ყოჩების ლიდერები და აი ეგ დამატები დროში ეგ დააკლათ აი ლელოს ლიდერი ვინც იყო ხაჭაპურა ხო? ქოიავა. იმან აი მართლა უ ლიდერა გუნს, როგორც აი რაც ჭირდებოდა, რაც ანუ 10 ნომრის პასები გაუშვა და ყველაფერი გააკეთა სადაც ჭირდებოდა. ეგ ყოჩებს დააკლათ, იმიტომ რომ ვინც მაგ გუნდის ლიდერია, გამოაკლათ სამწუხაროდ. კი, პირდაპირ ვიტყოდი რომ ესე ვთქვათ ხაჭაპურა რო არა ლელო
ვერ მოიგებდა რა. ანუ ხაჭაპური არის ჩემპიონია რა, მოკეთო თქვა ახლა გეოს შემადგენლობაში მეგონი ერთი 4 ჯერაა ჩემპიონი, კიდე ბათუმში და ჩემპიონი იყო. მოკეთ ანუ მენტალურად ხასიათით, ანუ ისეთი ტიპია რა, ანუ მასეთ ტიპები იგემენ თამაშებს. ბურცუ ითხოვს ამ მოედანზე, ბურცუ ითხოვს და სულ მიაქ ხოლმე და ეხლა რომ დაინახა რა პასის გაშვებები იყო საჭირო, ერთი ორი მსიგრძე პასი გაუშვა რა, რავი ზოგადად ნომერს. მაგრამ მან თავი რა არის ცი, თავი არის კაცი, ანუ ასაკშია ხაჭაპური ხეთი 33 32 წლის არის, ფიზიკურადაც ახლა ცოტა ისეთია ხო, ცოტა პუტკუნა ტიპია, ან სულ ესეთი იყო, მაგრამ აი რითი გამოირჩევა აქტიურობით. აი სულ ესე ბურც ითხოს. ან მასე ხა პეოთ ახალგაზრდები და აი რო ითვლებიან რომ პერსპექტიულები არიან და უკვე პატარების აღარია, უკვე 23 24 წლის მოგებები, იმათზე ბევრად აქტიური ხა წარმოიდგინე. იყო ეპიზოდები, წარმოიდგინე, რაღაცა ტკიოდა, ჩაწოლილი იყო და უცებ 5 წამში ფეხზე იდგა და კონტაქტს აკეთებ. ანუ ხა რო თქვა სიმართლე ხა როგორ რამე ცი ხა კონტაქტებს უმეტესობაში აკეთე რასაკეთებს ხა. წინ წამღები უმეტესობა არ არის. ვერ მეაქვს, ანუ ხო, იმიტომ ხა ასაკში ის, მაგრამ ხან ხა კარგად მეაქვს, მაგრამ თავი რაც აქვს, ინახავს. სუ ზან სტაბილურად. შეიძლება 9 მეტრი მოიგოს, მაგრამ იგებს. ხო, და ამას თავისთავად იგებს ამ თელ დაწვირთვას. იგებს თავისთავად, როცა სხვები ბევრი პასიურები არიან, შეიძლება ორიგინალები. კი, სუმზად არის დასარტყმელად და ბიზგის გასაკეთებლად. ის ლელორო და მესამე ლელო იყო, ხო მგონი ლელოსი. ის მომენტი, როდესაც აი ხაჭაპურა მთელი თამაში ბურც იღებდა და ეტაკებოდა, იღებდა და ეტაკებოდა, იღებდა და ეტაკებოდა, 9 მეტრი მიქონდა და გამოცდილება რა არის რა, რომ ძალიან კარგად დაიჭირა ეს მომენტი, როდესაც ბურთი რომ მიიღო, სამემცველი მაგაზე მიდიოდა, გვერდზე დაენახა და კი აღარ გააკეთა ბიძგი, ხო რა? ამ დროს აიღო და მოკლე პასით შეუშვა და 13-მა ნომერმა დადო ლელო. ანუ ეგ გამოცდილება როდის გაეკეთელ თამაში მგონი ერთხელ თორჯერ გააკეთა პასი და ორივე ძალიან ისეთი შედეგიანი რა და ეს განსაკუთრებით. თავი რაც არის ის თამაშის მომგები გადაყრა. გადაყრა ხო. ბოლოს როც უკვე ნუროტეს ხო ყოჭები რო უტევდნენ, მაგარი შეტევა გააჩერა, მაგადაყრეთ თან ანუ მანდაც მენტალური თემაა ხო სერგო რო დაცვაში რო ხარ და გინდა რომ ფეხზე იყო და შემდეგი წაღება შებოჭო და აი ის რო სწორად შეაფასო და ცივი გონებით უყურო იმას რომ აი აქ შეიძლება გადაყრა, კონტრაქტი გააკეთო შენ ლელდან 5 მეტრით მოშორებით ხო, ეგ ერთი მენტალური ისე რომ მან გარისკო ეგ და იმიტომ რომ თუ ზედმეტი ხალხი შეიყვანა უკვე სივრცეები არის და დაგიდებენ რა ლელოს და მეორე ის რო ძალიან კარგად გამოცდილება რომ ძალიან კარგად შეაფასა ეს მომენტი და ეს ორი რაღაცა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მომენტი იყო, ეს ერთი პასი და ერთი კონტრაქტი და ნუ ზოგადად თამაში ძალიან აქტიური იყო რა. ხო, ყოჩეს ასე ვეთქვას, მაქსიმუმი გაწურეს რა რეალურად ეხლა რაც შეეძლოთ, მაგათ ეხლა არ ქონდათ ეს ფაზური შეტევები, მაგის თავი ფიზიკურად ანუ რესურსი არ ქონდათ მაგის, მაგრამ მაქსიმუმ დაიჭერეს შეცდომებს რა ლელო. რაც იყო მაგათ ტაქტიკა, უბრალოდ ეხლა ბოლში რა არ ეყოთ მორაგების რაოდენობა და არც გამოცილება ხა ეს ბიჭები, თუნდაც ის ბოლ მესამედელო ყოჩების იმ ახალ შემოსულმა ბიჭებმა და ის ხო რა ნიფხალაძემ და გამყვეძემ გაათამაშეს. მაქსიმუმი გაწურეს პრინციპში, ხო თან თუ გავითვალისწინებთ რომ იმ საშინელი მეორე წრის ფონზე როცა რამდენიმე თამაში საერთოდ რა ვიცი თამაში არ უნდოდათ აი ესე შეთავაზი მანჩებოდა ქუთაისში ისე წააგეს პირდაპირ გაგებით აი ასთან თამაში უწააგეს ქუთაისში, მე მგონი ყველა აუტი წააგეს საკუთარი ან ნიკოლაძემ რომ მოიგო ხო, ნუ არ მარა, ნუ რაღაცა უპასუხისგებლოდ თამაშობდნენ და ეს ფლეიოფში მაგათ შეიქმნა. აქ ხათაშორის აუტი ძალიან დაალაგებული ყოფილა, ბრეგვაძემ იდეალურად ააგდო ხა ყველა. კი, კარგად ხდებოდნენ, ანუ და ხა მაქსიმუმი გაწურეს, ანუ ეს არის როგორ გითხრა ისე იმ გამოსტილი წველი ძალიან გამოსტილი ყავთ იქ ალაღურაძე ყავთ რაღაცა ხო, ანუ და ამ ნიჭით ესე იგი მაინც შეძლეს რა მაქსიმუმი გაწურეს და ხა დაანჩენი რა თქმა უნდა მაინც საბოლოოდ შევიტყოდი რომ ლელო იმსახურებდა. გეტყვი მეც ანუ ძალიან ესე თქვა თანაბარი თამაში იყო ჩემთვის რა და ყოჩევა მართლა გამოიყენა თავის მომენტები, უბრალოდ რა იყო იცი რომ რაც უფრო დრო გადიოდა უპირატესობა მით უფრო ლელოსკენ გადადიოდა და ბოლო დამატებითი 20 წუთი სულ ლელო უტევდა ლამის ხო და შესაბამისად ლელო იმსახურებდა მოგებას, მაგრამ ყოჩები ძალიან ესე ღირსეულად გამოვიდნენ ასე თქვა ძალიან. ხო ანუ წმინდა რა თქმა უნდა ფიზიკურად იმითი უპირატესობა ლელოსკენ იყო, მაგრამ ყოჩებმა რაც ხასიათი უფრო ხასიათი აჩვენეს ესე ვიტყოდი რა, ის რაც დააქტა თუ უნდა გამოყვეხა ძალიან მაგად ითამაშა გოგოლაშვილმა ჩხაიძემ ითამაშა, მაგრამ გოგოლაშვილი ხო რავი ხო ანუ თან მაგარი პეცი აქვს მორაგვის პეცი რა რო უყურებ ქსიამუნებს რა ისეთ რაღაცა მოძრაობებს შემოგდებებს აი რაღაც ალღო აქვს შეტევაში სხვათაშორის იმის აჩრდილია რაც ადრე იყო, ადრე ბევრად ეფექტური იყო, მაგრამ ნუ მაინც ის რაღაცა უფრო მობილიზება გააკეთა სერიოზულად. ეხა ეგ აი ჩემი გადმოსახედიდან ეხა არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ისეთ მორაგვის დაბეჭდილებას ტოვებს რომ ძალიან მაგრად შეეძლო ეთამაშა, მაგრამ ბევრი რაღაცა არ გააკეთა იმისთვის ხო დააკლო რომ მაგრად ეთამაშა და ნუ აი ნიჭიერია მარა და რაღაცები რომ მოყვება ხოლმე აი ეგ მოთამაში არის რა, მაგრამ ნუ რო უყურებ რაღაცა აი კონკრეტულ მოძრაობებში მაინც ძალიან მოგწონს, ან თვალისთვის ძალიან ლამაზი საყურებელი მოთამაშია და დიდი ათისთვის ძალიან კარგი მოთამაშია მაინც. ხო ამის ხარჯზე ნუ
კიდე რა შეიძლება ითქვას. ა იქ ლელოს ქონდა, ლელოს რა თქმა უნდა ის ვალდებული იყო, ლელო ძირითადად რო შევე მოიგო თამაში, იქ უბრალოდ შეცვლა ჯიღაური რო გამოვიდა, ანუ ლელო იგებდა, ბოლო წუთები იყო და ქონდა 5 მეტრიან შეტევა 22-ში. ამჩატა და იქ რამდენიმე ამჩატა და ხაზე გაიტანა ვურთი ადრე, ანუ მორკინალები აღარა თამაშა და იქ დაიკარგა ვურთი კოჩიტა დაუვიდა და მანამდე წინ ეპიზოდში კიდე იქაც კინაღამ დაიკარგა ვურთი და ნუ ეს რა თქმა უნდა ახალგაზრდა მორაგბია, მან დარი ხო როცა შენ თამაში იგებ, ბოლო წუთებია, მეტოქის 22-ში ხარ, ხაზე ვურთი არ უნდა გაიტანო ხარ, რა თქმა უნდა თუ იქ სიმარტოვე არ არის. იქ აჯახავე შერკინება, იქ ვურთი რომს დაიკარგოს, რა არიცი, იქ ან ვურთი დაგიორდება შერკინება, იქ მან კონჩეტევის და ეგეთი რამის შანსი არ არის. ხაზე გატანა რა თქმა უნდა მოთამაშეები იზოლირებულები არიან. იქ შენ შერკინებით წამღები კონტაქტები არ აქვს გაკეთებული, ზდის შანს რომ იქ დაიკარგოს და დაიკარგა კიდევ და მიიღეს. ხო, ან ყელასონი ეს ეტყვა გამახსენდა ხა ის რა ის ახალგაზრდა 9 და 10 მაო რა, თუ შეცდომ არ დაუშვეს ვერ სწავლობენო და იმედია ეს ის მომენტია, სადაც ისწავლის მაგას და ხა 20 წლამდელებში ალბათ ერთ-ერთი ჩვენი მთავარი ცხრიანი იქნება და ესე შეცდომებს მან აღარ დაუშვებს რა. კიდე ეს ვინ მომეწონა ლელოში ძალიან არჩვაძემ, ძალიან თან კარგად ითამაშა, ძალიან კარგად წაიღო და სხვა შეს ეგეც ხო 7 კაცაშია როგორ ჩვენი ძახდი და ეს 7 კაცის აკეთაიქითაც ბევრი იყვნენ მოთამაშეები ხაზში და ეგ ეთყობოდა სხვა შორის რა, რომ რაღაცით მაინც ეს 7 კაცა წევს მათ წინ და ანუ ამ თამაშიც დოში შეძემ კარგი ლოდა. ხო, ძალიან მაგრად დაფინდა. კი ბატონო, მოკეთ შევაქოთ რა თქმა უნდა, ანუ საერთო სეზონი პრინციპში შევა თქვა, რომ ლოგიკური ფინალი და ის რაც უნდა ყოფილიყო ფინალი, ის დაждდა ლელოაია, რა შეხება ყოჩებს, უბრალოდ მოულოდნელად დაიკავეს მესამე ადგილი და აქ მინდა პატარა კომენტარი გავაკეთო. მე გავაკრიტიკე ძალიან ყოჩები, რომ ცუდი გუნდია მეთქი. ხო ესეა. ხო და მე ვიცინე და ეგ შენი კრიტიკა და ჩემი სიცილი ძალიან ისაა ხოლმე. სხვათა შორის ხო და ამის ხო და დავაკვირდი შაშენ თუ გავითვლით ბათუმის შემდეგ, ესე იგი როგორც კი გააკრიტიკებ, რატომღაც ნუ რაღაც არის კატეგორია მოთამაშეების, რომელიც ან ვერიგებს კონტექსტს რა იგულისხმება ამ ნათქვამში, ხო, ან რა ვიცი, ან არის ის როგორ მოახდინოს რეაგირება და ხა. პირდაპირ ვთქვი ხა, ანტონ ფეიქრიშვილი ნაკრების წევრი იყო, საფრანგეთში უთამაშია და აი ესე რეაგირება, მაგრამ ნუ რა მინდა თქვა, მაგრამ მაინც მე ვიტყოდი კარგი რა მოხდა გეტყვი რა, ანუ და მოკლედ ვიტყვი ძალიან. მაინც კარგი ის მოხდა, რომ მე ესე ვიტყოდი, გადაცემას უყურე, რომ ანტონი იყო დეპრესიაში და როცა ესე ვიტყვი, ადამიანს შეცემის სრული გაგიჩნდება, ესე იგი დეპრესიიდან გამოხვედი და აი ეს ძალიან მახარებს, რომ ანტონს ხალისი დაუბრუნდა რა. აი ამას ვიტყოდი მეტი არის თქმა მინდა ამ თემას. გავაგზავნოთ ესე იგი, პატარა პრევიუ გავაკეთოთ ფინალის. ფინალის პრევიუ უკვე ხარ ნახეთ თქო რა. აი ეგ არის ჩემი კითხვა ამ თამაშზე ხომ ხდი რა, ნახეთ უკვე ერთხელ ლელოია და ნახეთ როგორ დასრულდა. ხაჭაპურა მე ხა კი გამოვიდა და თქვა რომ აიასტვის ემზადებოდითო ამ თამაშს უკვე ვაჩვენეთო რომ აიასტვის ვადვართო და ოპტიმისტურად ისაუბრა და ხა ბობუტეიშვილი რომელმაც სხვა შორის როდის იყო 8 წელს წინ იყო მგონი ლელო ბოლოს ფინალში და იმ დროს თამაშობდა და ხა მსნელობდა. ესეთ ისტორიები, სპორტული ისტორიები ძალიან მიყვარს რა ზოგადად და ანუ ლელო ხა ხელჩამოშვებული რო არ გავა ფინალზე და წაგებას რო არ აპირებს წინასწარ ეგ რა თქმა უნდა ხო, მაგრამ ნუ აი რამდენად აქვთ ძალა რომ აი ეს თამაში სხვა შედეგი დაასრულონ რაც იყო შესარჩევ ფინალში, არ ვიცი, ეს კითხვის შენი მე მაგ მაშინ ბარემ შევეხოთ წინა თამაშს, ესე იგი წინასწარ ფინალს ლეოს და აი ეს შევეხოთ იქ რა მოხდა, იქ აი ამ ისეთი 27 10 მოიგო აი ხო, მაგრამ 27 10 საინტერესო მანდ რა არის, იქ აი ამ ისეთი სისტრაფეები შეთავაზა ლელოს, გინდა დაცვის საცვაში ეს სისტრაფე ამოწევის აგრესიული ბოჭების ზეაგრესიული ის რაღაცა კაში მაგრად იყვნენ. რამდენიმე ეპიზოდში სასწაულის ისრაფეების შეტევა რა. ხო და აი რითაი იქ თამაში შემთხვევით თი იყო საინტერესო იცი? აი ამ მაგ თამაში აჩვენა დიდი 10-ზე, აი 10-ით საერთოდ დიდი 10-ის დონე, იმაზე რაღაც ერთი თავით დონე, აი ისრაფე უფრო მაღალი რა. გეთანხმები. თან განსაკუთრებით დასაწყისში ისეთი ტემპი და ისეთი შეტევები შემოგთავაზა, ისეთი კარგი კონჩეტევები გააკეთა ეს პირველი ორი ლელო რა. პირველი თუ მახსოვრედ იყო ბაბონას ფეხით გადაკეთება. თან მარცხენათი გადაუკიდა. და ფროიზერო დაიჭირა. თან ანუ ეგ იყო ძაა მაგარ გადაკეთებული, იმიტომ რომ ხაზის ბოლომდე ამოწევას დაელოდა. ნუ ალბათ შესწავლილი ჰქონდათ, ხო? მეორე ფეხით გადაკედა, ესე მოკლე ფეხთან, აი პატარა გადაკედული გააკეთა, ფრიზემ დაიჭერა დადო ლელო რა. ძალიან კარგად შესწავლა და განხორციელებული იყო ეგ მომენტი და. მეორე იყო კონჩეტევიდან წამოიღეს, ეგრე მოაშორეს რაკს პასები და წაიღეს და დადეს ლელო. ესენი ყველაფერი ისე მაგარა გააკეთეს თავიდანვე, რომ სულ მეთქი წალეკავს რა. საბოლოო ჯამში მაინც დიდი ანგარიშს მოუგო, ანუ ლელოს ესე ვთქვათ, რაღაც მომენტში ცოტა კი ჰქონდა დაბრუნების შანსი, მაგრამ ძალიან დამაჯერებელი მოგო
საბოლოო ჯამში და თან როგორი შტაბეჭობა დამრჩა ეს რომ აქეთ რაღაცა კაცები იდგნენ ხო რაღაცა იქცი რაღაცა ხო ლელოსკენ ნაკლება და ანუ უფრო ლელოს მე ვხედავდი იმისა რომ მე ლელოს აი ეს აკადემია სტრუქტურას ამ ძალიან დიდ პატივს ცემ საბოლოო ჯამში მაინც რაღაცა მუდამ პერსპექტიულ დიდ უნდა ჩამოყალიბდა მე ხვდი ანუ ძალიან ბევრს ადლოს საქართველოს ნაკრებს ასევე არის აი ეხა არ გეგონოთ რომ ადარებ იმიტომ რომ აი ძალიან მაგარ მოთამაშეებს ის და ლელოს ეგრე არის რომ უცხოეთში ამბერ მოთამაშეებს უშვებს შემდეგ უცხოეთიდან ნაკრებსა ნაკრებია შავლომში მაგრამ ნუ აი თვითონ ლელო წინაცას კიდე რაღაცა გუნდი შეკრეს წელსაც შეკრეს კაი გუნდი მაგრამ მაინც რაღაც თითქოს მოდა პერსპექტიულად ხან ესე იგი მოკლედ წინაცებში ხოლმე ახალგაზრდულში მინდოდათ მორაგბეები ეხლა შავლომში დაემატა და გადინება აქვს თონ ფლეიოფებში სულ ძალიან და აი მართლა ფიქრობ რომ ლელო ის გუნდია რომელსაც ძალიან კარგად აქვს აწყობილი აკადემიები სუ თავის ახალგაზრდებს აწინაურებს შესაბამისად და ულის შესაბამისად და აი მგონია რომ ამათ ლეგიონერები ძალიან მოხვდებათ. ხო აი 2-3 კაცი ხო აი ლესტერი რომ იმატებს ბარეტს და სნეიმას აი 1-2 ეგეთ კაი 3 კაი მორაგბერო დაიმატონ მაგათმა. ეგენი ძალიან კარგად გამოიყენებენ. ზუსტად იმაში გამოიყენებენ რაც ლეგიონერის პლუსია რომ აი ვიღაცა ისწავლის ვიღაცა ამოგდებას ისწავლის უკეთესთან რო ვარჯიშობ უკეთესთან რო გიწევს კონკურენცია შენის მგონია რომ მეტად გაიზრდება და აი რა არ ყავთ იცი აი როგორც ფაქტიურად ყიასა ხაჭაპრაი ხო ლეგიონერთა ილაპარაკე ლეგიონერებზე იმ კონტექსტში რომ რაღაცა გამოცდილება რაც უფრო კარგი ხო ეს თქვა და რომელიც გასწავლის აი დამინჯერ მაგითაც ლელოს ვარ ყავდეს ხო მაგარი აკადემიის კაი ბიჭებიან ეს ახალგაზრდები მაგრამ დამინჯერ ლელოს ვარ ყავდეს ყიასა და ხაჭაპურა დამინჯერ იქნებოდა მე-5 მე-6 ადგილის გუნდი აი ეგენი წვითავენ ძალიან ბევრ ამის გამოცდილება ტიპები არიან და რაღაცნაირად ჩემპიონები არიან ანუ ის ჩემპიონის მენტალიტეტი სხვა არის ხო ხვდები და აი ზუსტად მაგის შემოტანა ხარ ახან საქართველოსში როგორ გითხრა რესურსები არის მოთამაშეებ განაწილებული და კარგ მოთამაშეს დათრევა არა ლელო ხათან ყველა დიდარი გუნდი ხო? და აი შენ მაგაში დაგეთახმები რომ აი მაგ ლეგიონებს თუნდაც ორი ლეგიონერი რო კარგი რაღაცა იშოვონ ხო? უკვე ბეროდ გააზიარებენ გუნდს. მეც ფიქრობ რა რომ თვითონ გუნდს მოუხდება და თვითონ სტრუქტურას მოხდა. ის ვიდეო არ ამომდეს თავიდან რა ხოლმე რა იაპონიაში რო ჩავიდა სმიტი და რო ასწავლის პასეს გასშვებას ხან ბარეტს ასწავლის ხან მეორეს ხან ნომერს ასწავლის ან სმიტი რო გასწავლის პასეს გასშვებას თავისთავად ხო ბეროდ უკეთ გავუშვებ რა. ამონაშულ მას თქვენ ინტერვიუში რო ხა მე ვერ ვასწავლიო 9 ნომერს რაღაცა იმ დეტალებს და ბეგაძე რო მოვიდაო და ადრესე ისაუბრა რომ მოვიდა აუტშიო ძალიან ბევრი ასწავლეს და ძალიან ბევრი მიცესო ჩვენ ბიჭებს და იგივე არის აქაც ხა მოედანზეც არ არის აუცილებელი მსვლელი ხო არ ვიცი მე ხო აი white lock-ები და smit-ები და აი მაღალი დონის მორაგბეები მოედანზე მსვლელები არიან და მართლა ნორმალური დონის მორაგბეებს შემოიყვან არ არის აუცილებელი თანაც მსვლელი იყოს თამაშითაც და ყურებითაც ბევრს ისწავლა მგონია რომ ლელოს გამოადგება და მოუმატებს რა კი ბატონო როგორც გუნდი და შევეხოთ აიას აი არის რა ვიცი ხა ძალიან მოუმატეს ან მაგათ აუთ გეუნები მაგათ კიდე გაზარდონის თავის სათამაშო დრო რა ეპიზოდებში ძინი მაგათ თამაშობენ ეთ 6-7 წუთი რომ მოუმატონ ხანგრძლივობას ხო აი ეთ 20 კლას ნაკლებს არ მოიგებენ რა დიდაჭი თამაშ ეგენი იმიტომ რომ რაღაც მომენტებში არიან ძალიან მაგები აი ისეთი კონჩეტები წამოდა მე კიდე რა აი ზუსტად მაგათ რა ვთქვი ეს ლეგიონერებიც კარგად ყავთ რა ხო აი ძალიან ჩვენ თავიდანვე რაღაცა აი როგორ გითხრა იცი აი ბათუმისგან განსხვავებით ფერვათ ხაისხენ ლეგიონერები უფრო მეტად აი თავიდანვე პირველები იყო მგონი ერთი პირველები იყო დიდაჭი პირველები იყო ეგენი ნასეგე კაი იყო ანუ მოკეთ კარგად აკეთებს სელექციას და რა თქმა უნდა ეხა პლუს თაკუთარი სკოლიდან იღებენ შევსებას და ამბიჭებს ჩვენურად აბალანსებენ აი აი არის ზუსტად ის მოდელი რომელიც ალბათ დიდაჭში გუნს უნდა კონდეს თავისი ახალგაზრდა სკოლა რო აუცილებელია და ახალგაზრდას რესურსი რო არ უნდა მოაკლო ამაზე რავი მე ვთანხმდები და შენც ალბათ მაგრამ ლეგიონერი რო შეგიძლია პროდუქტიულად გამოიყენო ამგზას მე შეხედავდა შენ შეხედავდა აი აი ახლა კარგად აბალანსებს ამას ბოლო 2-3 წელია რა თან არის ჩემპიონობის მე ხო დაიცალა ცოტა ეხლა ნუ ისო გადმოაწყვეს ანუ ანტილოპა მილაპარაკა ჩალთას სხვათა შორის თუ დროუნდოდათ რა ის რო წავიდნენ ლიდერები შეეცება და უკვე მოვიდნენ ეს ახალი ბიჭებიც აი შარშანაც უკვე ეს უმეტრეველი მახსენდება ახალ ბიჭებზე ძალიან ნიკოლაძე ნიკოლაძე ძალიან კარგი ბიჭია ესეც კარგი ბიჭები ან სხვებიც ახლა შედავთ პატარა აი გაბისონ ესენ ყველა ანუ კარგი მორა ანუ შეკრული გუნდია და აბსტავარი ხეს ბაბუნაშიო დაბუნდა 10-ზე გამოსილია და მაგრამ მაინც უნდა აღვშოთ ცალკე უნდა აღვშოთ აუცილებლად ფრუიძე ფრუიძე არის ძალიან მაგარ ფორმაში და თამამად თვითყვი როგორც ქუთაისის მეგობრებისგან გავიგედა რაღაცა აი ისე ვარჯიშობსო და ისე დაჭიანებულიო როგორც არასოდესო რა ნეტა თავის დროზე ყოფილი ხო ჭიანა ნურად მაგაზე მაგას ვთქვი იმიტომ რომ ნუ აი ხა მართლა მაგრა ითამაშა და მაგარ ფორმაში სულ ქონდა მაგას ეგ მონაცემები რომ დიდი რაგბი ეთამაშა მაგრამ როგორც გოგოლაშვილმა ალბათ მაგანაც რაღაც მომენტში დააკლო ძალიან რა და ეხა ხო წელს დაგეთახმები რომ მაგარ ფორმაში თან არა აი 30 წლისაა 29-30 წლისაა და მე მგონი ერთ შანს დაღალათ იმსახურებს რა იმიტომ რომ ბატონო ეგ როგორი ტიპია იცი აი ეგ ზუსტად ეგ არის რაც განსხვავებს დამსრულებელი ტიპია პროიცე
ანუ მონდომებულია თუ ის არის მიზანდასახული, თუ ის არის დამსრულებელი, თუ ის შეუძლია რაღაცის ბოლომდე მიყვანა. თუ ადამიანი კარგად შრომობს, კარგად იმუშავა, რატო არა? კარგა საქშია, რატო არ ისახურებს შანსს? მისი გამოყოფა აუცილებლად თალკი უნდა გამოყოთ ფრუიძე რა. კი, ხო, არა, მეც აი ფრუიძე ძალიან კაი იყო, ბაბუნაშვილი იყო ძალიან კარგი და მეც ვფიქრობ, რომ ქოქრილის ხელში ის იმსახურებს კიდევ ერთ შანსს, იმიტომ რომ ძალიან კარგი სეზონი აქვს ზოგადად რა. ხო, შავი ლომი რა, ანუ მარტივი, ანუ ეს კაი შავი ლომი რა, კაიცი, მაკლები თუ არა, შავ ლომში მიეც შანსი. ხოთ რა. თან მატკავაზე ის არის რა ქვია, ჭორები არის, შეიძლება საფრანგეთში გადავიდეს, ხო და თუ გადავიდა, რა ბაბუნაშვილი არის, ჯერჯერობით ალბათ ერთადერთი ალტერნატივა. ო 10 ნომერი რაღაცა დიდა ჩარც ახსენდება. ნუ ხა თვითონ შავლომში მატკავა არის და ცირეკიძე მოეძრება მეორედ და თან ცირეკიძე ეს ჯერჯერობით 10 ნომერი არ არის. ბაბუნაშვილი მსხურებს შანსს აშკარად. ხო, დაანჩენი ხა რა ვიცი ხო, მაგრამ ეს ანიშნავს, რა თქმა უნდა, რახან აი ამ დიდი ანგარიშით მოიგო ფინალში და ესე მოხდება. ფინალს თავის დაძაბულობა აქვს. გარდა ამისა, ფინალს ზოგადად ხო რა მე არ ვიძახე პირველად, რომ თავის შემოერთება აქ რო ისიგებს ვინც ნაკლებ შეცდომას უშვებს ორა ფინალში ბევრად მეტი წნეხია ყველაფერი ისე აღარ ხდება ერთი ნაბიჯი გაშორებს რა მოგებამდე და ყველა შეცდომას და ყველა არასწორ პას ბევრად მეტი საზღაური აქვს რა და ძალიან შეიძლება დააშავო ერთი არასწორი ნაბიჯით და ისე ლაღაც შეიძლება აღარ ეთამაშოს აი თუ ეთამაშა და ის გვაჩვენა რაც შესარჩევ ფინალში გვაჩვენა ხო ახ ის ფიზიკი ის სწორად ეძახი და ნიკო არ ჩამარტყავს თავში მაგ შემთხვევაში ლელოს მაგრად გავჭირ კი მაგ ფიზიკას რა თქმა უნდა დიდა ვერ გაუძოს და მაქსის სტრაფებს ხო ეს შეიძლება ეს ალბათ ასე ანტელო პამაც ახსენა რომ ნემსა ერთ-ერთი ნემსაძის ის არის რა ხო მისი ასე ვთქვათ პროგრამით და მეტალყურებით ვარჯიშობენ თორე ყოველდღურად თვითონ არავარ სხვათა შორის საინტერესო მართვა აქვს აი ეს კიდე რატო ხა ჩალათას თორე იყო ანტელო თქვა ძალიან საინტერესო გააცოდლება მაინც ჩალათამაც შოუქო ქუთაისლებს ორიგინალურობა და გახსნილობა ანტელოპამ ესე კი ძალიან მოიგო შენი ანუ ხო ანუ კაი რაღაც რა ხმის საინტერესო ხა წველი ყველგან შემოწავიდეს და წველი მოვიდეს ახ ეგ ხდება ყველა გუნჩი წელს მოსვლა მისვლა წასვლა ხო ეგ არაფერი მაგ რა თქვა ესე იგი ჩვენ ესე იგი ეხა ვინც ავართო ბექაყურაშვილი ლევან შარვაშიძე ამ თავის ძველი ბექაყურაშვილი წლები ანუ ერთი ეს გუნდი ვინც არის იქ ანტილოპა შეერთე ანტილოპაც მაგათ ერთად იყო ეს სამი გამოსული წველი ჩვენო ესე იგი ჩავალთო ბავშთა რაკშიო ახალგაზრდა რაკშიო და გიორგი ნემსაძე ამოვაო თავის ძველათო შენ ვიქცდიდანო და ჩასვლა ესე იგი რითი ახსნაო ძალიან საინტერესო მოვლენაა ესე იგი აი მაგას მართლა ქუთაისში თუ ნახავ ესე იგი რომ ესე იგი ზელანდიაში გაუკეთებია თუ მსგავსი არა. ქუთაისში და ზელანდიაში. ხო, ანუ ზელანდიაში გაკეთებს თემე რომ წინდა აი პოლიტიკურად რო აიღო, ძალიან საინტერესო გააცხადა რაც ორიგინალური რომ შენი ესე იგი ტოპწნელები ვინც არის მთავარი გუნდის ჩაკავს ქვევით და ამოკავს იქ თავგამოჩენილს ძველი დიდგუნჩი. ხო, არა, ანუ ეგ რა არის ეხა რომ აუცილებელია საქართველოში რაღაცა სტრუქტურა შექმნა რომ კარგად მომუშავებს თორე წახალის ხო და ნემსო ეხა კარგად მომუშავედ უნდა ჩაითვალოს იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში ალიგაში სადაც იყო ერთხელ მოაგებინა და წელსაც ლეოსთან ძალიან კონკურენტუნარიანი გუნდი დაუყენა როდესაც სეზონის განმავლობაში მაგრა წააგო და ფინალში ეთამაშა რა და ეს დასფასებელია თან ეხა თან ორგანიზებულები არიან აუტი შერკინება რაღაცა სტატიკური ფაზები ხო და ეს რაღაცა ეს უნდა იყოს რა გზა გორნდა განავითარო მწრწნელი ხო და თან ნემსს ხა ძალიან ისეთი გამოცდილება უმაგრებს ზურგს რა ყველგან არის ნამყოფით რაღაც ახალი შემოტანა აშკარად შეურიხ ეს ახალი რამდენად გამართლებს მაგას ნახავ თუ დაენიშნა თავარსალოდ ხო მაგრამ ნუ ძალიან საინტერესო ის არის სიახლეა ჩემთვის ხო ანუ აი მე გამოყოფ იმას რა ქვია როგორც არა ჭრიახობას ხო ხო ანუ ლეგიონერის ჩამოყანუ არის რა თქმა უნდა ეგრეა რო აიღო შენ ლეგიონერები ხო უფრო დასავლეთ გუნდებში ყავთ უფრო მეტად გახსნის სიახლეებისადმი ხო ნაკლებში შეაუცხოსადმი ეს ახლა ეს არის 2-4 4 რამე ის კი არ არის რა ვიღაცა შეიძლება ეს პიკით ჩატოს ნაკლად მაგრამ მეგეუნები აი რაც ასაც დავკვირები ვარ ეს ევროპასთან უფრო ახლოს არის ხო არ ვიცი ხო შეიძლება ევროპული იყოს შეიძლება ის იყოს შუააზიური ან რაც კიდე დაარქვი მეგეუნები ფაქტს მაგის განხილვას არ ვაპირებ ახლა რა ჯობია და რა არ ჯობია ეს სხვა საკითხია ხო კაი მოკეთ ფინალი იქნება 6 საათზე კვირას ავჭალაში რა თქმა უნდა ქუთაისთან ბევრი ხალხი ჩამოვა ლელოს ქუთაისთან ბევრი ხალხი კი არა და ლელო აი ეს ფინალზე ვიყავი ჩვენ დავესწარი და ძალიან მაგარი ატმოსფერო იყო საგულშემატკივრად ჩვენ და სექტორელები ძირითადად ნეიტრალურად ვიყავით მისულები მაგრამ ნუ აქეთ აიელები იქეთ ლელოელები ზოგადად ძალიან კარგი ატმოსფერო იყო ძალიან ხოჩეს იგივეს ვერ ვიტყვი იმაზე რა ქვია როგორც გადმომცეს ყოჩები ლელოზე იმიტომ რომ ყოჩების გულშემატკივრების ნაწილი და არა მთლიანად რა თქმა უნდა ეს საჯის გინებაში ყოფილან ჩარჩენილები და ხშირად გესმოდა გინებაო თუმცა ისეც თქოს რომ ნაწილი გულშემატკივრების ყოჩები ძალიან მაგარად გულშემატკივრობდაო და ლელოელებსაც აჯობესო თავის სტადიონზე.
ძო ეს სოჩერს აი ამაც ქნა რა და აი ამ მაგრამ გულშემატკივრა ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე და ხა აი ეს მაგას აძლევდა ყოველთვის ახე რომ გულშემატკივარ სამხნევებს მოთამაში ან რაც მოედანზე ხდება ეგ ადმონის გულშემატკივარზე ხოლმე სულ და მოთამაშემა მიცეს ეს ცეცხლი რომ გულშემატკივარმაც მე დაუბრუნა და ესე უკავშირი არის ენერგიის გასვლა გამოსვლა ხდება როგორც ეს და აი ხა ამას როგორ უპასუხებს ლელოს ტრიბუნაზე იმიტომ რომ ძალიან ერთგული გულშემატკივარი ყავს ლელოს მოედანზე დადიან მაგრამ ძალიან ბევრი არის ბავშვი მიხდი პატარები არიან და ძალიან გულანთებულები არიან აი ჩემ წინ ერთი პუტკუნა რაღაცა ქერა ბიჭი იყო აი როგორ გულშემატკივრობდა იცი მაგრამ რაც ეს ორგანიზებული სახე ცოტა ნაკლება დაქვთ და რაც ეს გულშემატკივრი მედი მოქვს რაც უფრო ორგანიზებული და ესეთ ცეცხს მიცემენ რა ამ ტრიბუნაზეც რა იმიტომ რომ აქვს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს გულშემატკივრობისას როგორც თვითონ ლელოს გუნდს ასე გულშემატკივრებში და აი რა რაღაცა ეხა გულშემატკივრობის პიკშიც იყო და მოედანზე პიკში იყო რა და აი ძალიან მაინტერესებს ლელო შეძლებს თუ არა აიას დაუპირისპიროს ხა მოედანზეც და ტრიბუნაზეც ის რაც აი ამ შეთავაზა ლელოს შესარჩევ ფინალში რა წინა თამაში. კი ბატონო 6 საათზე მოკეთ კვირას და მანამდე 2 საათზე გამართება კიდევ ერთი ფინალი ყაო შეხვდება არმიას გამარჯვებული გადმოვა დიდათში. ხო და სხვა შორის ამ რამდენიმე ძალიან კარგი ვიდეო დადო თავის სოციალურ გვერდზე ეს მოთამაშები რო გამორბიან და ბავშვები ხელს ართმევენ კორიდორი რო აქვს გაკეთებული და რაღაცა ძალიან კარგი იყო და არმია წინა ფინალში ისე წააგო რა ოზურგეთთან ხო აი სკიპზე წააგეს აკადემიასთანაც ახლოს იყვნენ და ხა მეორე შანსი აქვს რამდენად გამოიყენებენ ხო არმია ეს თქვა უფრო პლეიოფში მოძიეთ ანუ პლეიოფში ათამაშე და კარგად და ბევრი ლეგიონერი იყო ხოლმე მაგაცაც და მოკეთ თანაბარი 50-50 და აუში უბერებელი შკინინია აკადემიდან წასულიrandomა მოთამაში არა მარტო ზოიის ხვევიც არის ფიჯელები არიან ხო აი რაცა იქ ფიჯური სული არის რა ნახოთ რა წესით როგორც მინიმუმ კარგი საყურებელი თამაში უნდა გამოვიდეს კი კი შაშა კაი სათამაში იყო ძალიან საყურებლად კიდე რეგიონული ლიგის ფინალიც იქნება ხო რეგიონული ლიგის ფინალი უკვე ის გორში იქნება ციქარა ეთამაშება რუსთავს ხო აღმოსავლეთის გუნდები გავიდნენ ციქარამ თავის ფლაგო მოუგო რუსთავს აქეთ როცა ეთამაშებოდნენ და ციქარას რაღაცა ძალიან გაძლიერებული არის მაგათ კარგი საბავშვო სკოლა აქვს ხოთ შორის ან ძალიან ბევრი ბავშვი ხო და სუს დიდენენ ხოლმე და მე თვითონ გადადიოდნენ ციკარის მოთამაშეების სხვა გუნებში და თვითონ ვერაძოს ვერაკეთებდნენ ხოლმე დიდ გუნდს და ხა წელს მგონი რაღაც შესაბამისად შედარებით ნორმალური დაფინანსება მოიპოვეს. მგონი რაღაც კერძო ფულიც აქვს. ხო, რაღაცა სპონსორი შოვეს, არ ვიცი ზუსტად ვინ, მაგრამ თავისი მოთამაშეების შეინარჩუნეს, ალბათ ვიღაცები მოიყვანეს კიდეს და თავისუფლად იგებენ ამ ლიგას და ალბათ ფავორიტები ეგენი არიან. ხო, რუსთავს ყავს, მგონი 7 კაცას მოთამაშეები ყავს იმ დაკონტრაქტებულები ვიღაცები ესე. ხო, ოშაძე ვიძახთ. ხო, ანუ რაღაც ესე მახსოვს, ხარაზიშვილი ციკარი. ნახოთ, ხო, მაგრამ ფავორიტები საინტერესო იქნება. კი, ციქარა არის და ციქარასთან ბევრი ჯერ მაქვს თამაშები. გარკვეული პერიოდი ძალიან თავისუფლად უგებდით ხოლმე ზუსტად ეს პერიოდი, ოდესაც თავის მოთამაშეებს ვერ ინარჩუნებდნენ და მე ერთ-ერთი ჯერ მოგვიგეს და ეხა რაღაცა კარგი გუნდი დააყენეს, ხო ნახოთ რა, რამდენ შეძლებენ და ამ ავლენ თუ არა პირველ ლიგაში. კი ბატონო, ეს იყო მოკეთში და ჩემპიონატის ახლები, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, კვირას აუცილებლად მოდით ორივე თამაშზე სასულელი ორივე თამაშზე, კარგი დღეა კვირა, რაღაცა ალბათ ამიდით ჩვენიერი, რატომაც არა, შემატკივროთ და რა თქმა უნდა ფინალზე ველოდებით სავსე სტადიონს ეჩვენებარება სავსე და იმედია თქვენც მოხვალთ. კარგი ახალი ამბავი ქართული რაგბის ისე რომ ამაშკილი დაინიშნა ჩელენჯ თასის თავარმსაჯად მგონი და გლოსტერი ბენეტონის ნახევარფინალზე. ნუ ეს ხა ძალიან დიდი თამაშია რა ნახევარფინალი ევროპული რაგბის მეუხედავად იმისა რომ მეორე რანგით არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხო 4 თამაშია სულ დარჩენილი მაგერო თასებზე და ერთ-ერთზე ნიკა იქნება მსაჯი. 20 ლამდელების ტესტები დადასტურდა კავშირმა დადო. ერთი საფრანგეთი იქნება 4 მაისს და ივნისში 7-ში და 12-ში იქნება ინგლისი. როგორც ჩანს, ასე ჩვენი მასპინძლობა მოეწონა თო ქართველები ვიძახიან და კიდევ ერთხელ ჩამოვლენ და იმედი მაქვს კიდევ ერთხელ ვაგემებთ მარცხს, რომ ძალიან კარგად გადავიტანეთ. უბრალოდ წინაზე ის იყო, რა ქვია, სამსახურიდან უყურებდით ხო ამ ყველაფერს და. არა, მე შუა სამსახურიდან წავედი და უყურებდი მეორე ტესტს. მე ვერ ვაკეთებ მაგას ავწუხაროთ რა, მაგრამ შეციხეში ვეცდები გრაფიკში ცოტა ისე ვარ. კაცრად. მაგრამ ნუ ნახოთ, შეიძლება მის რაღაცა მოახერხო ეს მაქსიმალურად. ხო, აუ, სხვა შორის ის გამახსენდა ძალიან საინტერესო ამბავი არის. დიდი 10-ის ფინალზე იყიდება დასადგომი ადგილები. ლუდი სექცია სადაც არის. ის კარგი საყოლებელი ადგილია. ერთი მაღალი ხო არის. მაღალზე უყურებ ჩოვლებრივად. შვენიერი ადგილია მართლა. ბევრად უფრო ნაკლებ ღირს ბილეთი, ანუ შეხვალ დადგები, ლუდს იყიდი და იქიდან უყურებ და მეორე არის აკეთა ტრიბუნის ლუდი სადაც არის, ის უკვე ქვემოთ არის და შედარებით საყოლებლად ნაკლებად კაი ადგილია, მაგრამ საინტერესო სიახლეა რა, ხა ეს არ არის უცხო რაგბიშიც არის ხოლმე დასადგომი ადგილები რა მინახავს.
ხოლმეს და ნახოთ როგორ გამართოთ. რამდენი ყიდის მაგბილეს და ხო როგორ გაკონტროლდება ეგეც საინტერესოა, იმიტომ რომ მაშინ მე კიდე ხალხი უნდა იყენოს და ასე შემდეგ. არა, არა, პრობლემა თავი იმედია ბევრი ხალხი მოვიდა 1-5000 კაცი რო თავის დასადგომიან შვენერი. იმიტომ მე 1000 კაცი თუ მოვიდა ძალიან მაგარი. შენ იყავი იმაზე ძალიან მაგარი გარემო იყო. რაც მინახავს მე დიდაჩი ყველაზე კარგი გარემო 2018 წელს აი ლოკომოტივის ფინალზე ავჭალაში იქაც ძალიან მაგარი იყო. 2000 რომელ წელს? 18 წელს. არა, ტელევიზორში უყურო მგონი. ძალიან მაგარი გარემო იყო და ეხაც არანაკლები იქნება სამს სტადიონი მოკეთ. ველოდებით დაგვირგვინებას დიდიათის. ო, ნახ თბილისი და ქუთაისი თან ორი ყველაზე საერთო ქალაქი ეტაკება ერთმანეთს ფინალში თან ბოლო წლების საუკეთესო გუნდები ხო ტრადიციული გუნდები. შავი ლომი წავიდა ამასობაში ინგლისში, იქ დადეს ვიდეო, ნახეთ რაღაცა სისწრაფები მოგვეწონა. ძალიან მაგრა, ანუ აჩქარებული იყო ეგ ვიდეო თუ მართლა ეგრე დარბოდნენ, იმიტომ რომ ცოტა ეგეც ისქარას ვერ ვიჯერებ. სისწრაფები თუ არ თქო. ანუ რაღაცა, ესე ცოტა აჩქარებული უნდა ყოფილიყო. მაგრამ ზოგადად რა ხარ, თქო უნდა ინგლისური რაგბი არის ხო სისწრაფეზე და სწრაფი რაკი რაღაც ანუ შეიძლება რა ვიცი ახლა თუ აჩქარ მაგის გამოშვება თქო უნდა კონტაქტში. ის ადგილი რა არის, ცი? სადაც მონ შოტლანდიის ნაკრები ვარჯიშობს ზუსტად ეგ ადგილი იყო, იმიტომ რომ ვიდეოებში გავდა. უკან ბიტი შოტლანდიის ენდიბურგის ვიდეო იყო თუ იმისი? არ ვიცი სადა. არა, შოტლანდია არის ეს. პირველი გვაქვს იმასთან. აა, პირველი ენდიბურგთან. ენდიბურგთან გვაქვს და ზუსტად ის გარემო იყო, რაც მინახავს ვიდეოებში. ხო, ანუ ძალიან კარგი გარემოში გადიან ალბათ ტესტებს და ხა. შოტლანდია ვიცი როგორც არის და ძალიან კარგი ქვეყანაა. ხო, მოკეთ რა ვიცი უსრო წარმატება შავლონს და თქვათ კიდე ისა, იტალიამ დანიშნა ოფიციალურ თარიღი, რაც პრინციპში. სამწუხაროდ ქალაქი არ დაუნიშნოთ. ქალაქი ხო არჩევენ, ჯერ არცეთ თამაში არ დაუნიშნოთ ქალაქი და ნახოთ რა. ჯორის დონეზე რაც ვიცი შეიძლება უდინეში იყოს. ხო, ეგ ჯორია, ხო. ჯორია. მარა არ ვიცი დადასტო ეს უდინე ეგ სლოვენია არის ფაქტიურად. ხო, მარა ისა, ანუ ეგ ხარი, ანუ ტრევიზოსთან ხარი არის ყველაზე საერთო ხარი, ასე რომ არ არის გასაკვირი უდინეში იყოს ეს ფლიანად, ანუ ისე ყველაზე საერთო ხარი იტალიაში არის ჩრდილო აღმოსავლეთ იტალია. ხო. კედა აა სერგო ის ჩიქის გათამაშება დაგვაუწყდა ჯან ბუენზე რო უყავეთ მოკლედ რაგბი ევროპის ჩემპიონატის დიდი ფინალი რო იყო გრანდიოზული და როავე გუნდი რო იღებდა მონაწილეობას ძალიან კარგი ტრადიცია ზოგადად საფრანგეთში და ალბათ ინგლისშიც გლუძგისხავენ სპეციალურ ბრენდირებულ ჩიქებში ამ სურათ სექტორში დავდებთ ჩიქისას უბრალოდ დაწერეთ კომენტარებში თქვენი პირველი თამაში რომელსაც დაესწარეთ და მე ჩვენ შემთხვევითობის პრინციპით ამოვარჩევთ და გამარჯვებული რო იყოთ აუცილებლად უნდა გამოიწვიოთ წერო ჩვენი YouTube არხიც. ხო, დაწერეთ და შემდეგ პოდკასტამდე ან შეიძლება დიდიათის ფინალამდეც გამოვავლინოთ გამარჯვებული და განმოგცემთ თქვა დიდიათის ფინალს მაგალთან შეხვდებით. და ეგ არის. ან ძა მარტივია. დააკომენტარეთ თქვენი პირველი თამაში რომელსაც დაესწარი და ასევე გამოიწერეთ გვერდი. მგონი ეგ არის. ხო, ეგ არის პრინციპში მეტი არაფერი ისეთ სიახლე არა გვაქვს. მოკეთ, რა ვიცი. აა, ჟორას ხსენება დაგვაუწყო. დღეს გადაგვაგდო და არ მოვიდა, ხო? ხო, ველოდი დღეს. ველოდი, მე ველოდი. მეგონა რომ გაგვახარებდა მიუხედავად იმისა. იმ ტანოჯისია? ტანოჯის სამშაბათს აკომე და დღეს, რა ვიცი, მე რატო გადაგვაგდო, არ ვიცი. იმედია მანქანა კარგად არის მისი, თორე წინა გადაგდება ცუდა დასრულდა და ხო. ხო, მოკლედ ეგ არის, მგელოდებით დიდათზე, ჩვენ შეგვიქნებით რა თქმა უნდა და იმედია კარგი ფინალი გამოვა. შემდეგ კიდე ნუ შავი ლომი მოდის, მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ ორი თამაშია და მე უკვე დაბრუნდება 20 წლამდე და ასე შემდეგ ჩვენს დაბრუნდებით. კარგი გზანდებით.